სტიუ და ჯეიმსი სელფებს არ იღებენ, არამედ ყიდიან. მაშ ასე ძვირფასო ტელემაყურებლებო, მეტყველების პრობლემა გაქვთ? შეიძინეთ ჟურნალი გასაინდუსტრიალიზაციონერებულებებისათვის ACDC B492 და მეტყველების პრობლემა მოგეხსნებათ. შეიძინეთ ეხლავე გასაინდუსტრიალიზაციონერებულებებისათვის ACDC B492 და აგვირეკეთ ეხლავე და კურიერი მოგაწვდით. მაშ ასე დიახ ძვირფასო ტელემაყურებლებო, შეიძინეთ მეტყველების ჟურნალის სახელწოდებით გასაინდუსტრიალიზაციონერებულებებისათვის ACDC B492 და მეტყველების პრობლემა აღარ გექნებათ. შესაძლოა რომ იქნებ ვერ გაიგო ჩვენ მაყურებელმა კარგად და მოდი აუცილებლად დარეკეთ ახლავე შეიძინეთ მეტყველების პრობლემის გადამჭრელი ჟურნალის სახელწოდებით გასაინდუსტრიალიზაციონერებულებებისათვის ACDC B492 და მეტყველების პრობლემა აღარ გექნებათ. უკაცრავად მაყურებელი ყავს ხაზზე, დიახ გისმენთ. გამარჯობათ და ის რა მაინტერესებს, რა ქვია თქვენ ჟურნალს ვერ გავიგე. აღარ იყიდება, მორჩა, ყველა ეგზემპლარი მე შევიძინე. მორჩა, დამთავრდა. კარგი მორჩა, კარგი მოვჩეთ წიუ, კარგი მოვჩეთ. გათიშეთ. მოვჩეთ, კი ბატონო, გათიშეთ, თუ შეიძლება მოვჩეთ. ძველი ბიჭი ხართ და პატრულის შიშით გარეთ ვერ გამოდიხართ? თქვენი უკვე აღარავის არ შედია. შეიძინეთ სუპერჩმორი 1993. მაშ ასე, ძვირფასო ტელემაყურებლებო, იგი აღჭურვილია უამრავი ფუნქციით. მკაცრად შეხედვის თანამე ეგრევე იწყებს რეაგირებას. მეტი არ მაქვს შეძმობას ვფიცავარ. ამის ზმობა ღამაკლია ძვირფასო ტელემაყურებლებო. მას აქვს სპანღულის ფუნქცია. შეუძახეთ მას მკაცრად და ჯეიმს. ჰა! ძალიან მარტივია. დარეკეთ ახლავე და მასთან მოხვება სანჩიკა. სანჩიკ? დიახ, ზუსტადაც რომ სანჩიკა. და თუ თქვენ დაიღლებით სუპერჩმორი 1993-ის გინებით, სანჩიკა თქვენს მაგეროთ აგირებს მას. სანჩიკ. მომისმინე ბიჭო. აი რა კი არა შე. ბიჭო, გამომხედე ერთ წამს. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.